იაგო მერკულაძის მთელი წლის ნაშრომი სიტყვა 25 წუთში გაანადგურა. მერკულაძეების ოჯახს ვენახი დაზღვეული არ ჰქონდათ ისევე როგორც მათ თანასოფლელებს. სესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ მეორე სვირში ასეთი სიტყვა არ ახსოვთ. ყველაფერი გააფუჭა, ყველაფერი, არც ვაშლია, არც ხილი, არც ვენახია, არაფერი არ არსებობს ჩვენთან. ადგილებულია წელი სოფელი. ციკიამ გაანადგურა ვაზი, სიმინდის ხანები, ხეხილი. ადგილობრივებს, რომლებსაც ხელისუფლების დახმარების იმედი არ აქვთ, ამბობენ, რომ თავრობა თავად დასახმარებელია. პირველად გამოცადე და საშინელი გზნობა არაიმდენად რომ დაზარალდი. არა ეს როგორც შვილი ისე უყურებ ამას. უშინ მოხდა ისეთ რამ, რომელიც ამ სოფელს არ ახსოვს. დაანადგურა ყველანაირი მოსავალი, თუ რამე იყო ყველანაირი. დაანგრია სახლები, ახადა ჭერი, გაგვიფუჭა მანქანები. სასწაული ვენახები ჰქონდა, სასწაული, რომ წელს ჰქონდა იმედი. ისეა გაფუჭებული მთელი ვენახი, რომ სამი წელიწადი ამბობენ, ვინც იცის, მე არ ვიცი ახალგაზრდა ვარ, ვინც იცის სამი წელიწადი ეს აღარ ივარგებ, შეიძლება გაახმესო. დაგვეშველება, უნდა მოგხედოს ვიღაცა. ძლიერი სიტყვის შედეგად განადგურებულია არაბიძეების სახლი, სადაც ოჯახი მცირე წლოვან ბავშვებთან ერთად ცხოვრობდა. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლის სახურავები და ჩანგრეულია ჭერი. დაზარალებული მოსახლეობა იმერეთის გუბერნატორმა მოინახულა, თუმცა დახმარების შესახებ არაფერი უთქვამს. საწოლი, კარადაი, არაფერი აღარ არსებობს, ტექნიკა, ყველაფერი მოს. რასაც მოხდა, ყველაფერი დაიწყო. მართლა რასაც ქვია, ერთი ფეხის ნაბიჯით ორ ბავშვთან ერთად გამოასწარი კარი. და ჩამოვიდა ჭერი დაბი. მანქანაი, ვენახი, ყანი, არაფერი აღარ არსებობს ჩვენ. სტიქია მნიშვნელოვნად დააზარალა შიდა ქართლიც. ძლიერმა სიტყვამ მოსავალი მთლიანად გაანადგურა ქარელის მუნიციპალიტეტის გამყოფ ხაზთან მდებარე სოფლებში, დვანსა და ტაქტის ძირში. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლებიც. საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებლები საუბრობენ, რომ მოსავლის გარეშე დარჩნენ. რა ჩერჩი აიზედა ნუბოი გუგლიგი რა ჩეჩქვილი ძალიანაც რა სიტყვას ხალ დახმარება უნდა თქო უნდა დაეხმარო რამდენი წამლე სამდენი შრომა გაიმასაკნეს თენი წლის შრომა ხარ ჩადებული და შლანგები და მატორები და აი ისინი და რა ვიცი ყველაფერო და იანგარიშო მთელი ჩვენ ოჯახის ბიუჯეტია ჰა ჩადებული თუ რამე არის 15 მეასეჩი ალუბლები არ შინდი არ თხილია სუმიწა სანარი გასწორებული ვაზი სახურავია ისეთ წეში რომ აი მსგავსი სიტყვა ხორბაში არ მინახია როგორც კვეთს ეგეთი მოდიოდა სულ ეცემოდა შიფერია სულ დალეწილი და დაბლა დირკ თანერკებზე ყრია და ჩამოცულია დაბლა წყალი იმდენი მოდიოდა წვიმა როგორიც გარეთ ისე ოთახებში დავრბოდი სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას შიდა ქართლის გუბერნატორი დაზიანებული სახლების სახურავების შეკეთებას პირდება თუმცა განადგურებული მოსავლის ანაზღაურების საკითხზე ადგილობრივი ხელისუფლება ვერაფერს ამბობს მუნიციპალიტეტში არის მოსახლეობის სტიქიის შეზეგად მიღერებული ზარალის დახმარების პროგრამა. შესაბამისად ეს მოსახლეობა დღესვე დაიწყებს განცხადებების დაწერას. შემოვა შესაბამისად მე ეკონომიკის სამსახური გამოვა და ათვალიერებს გააკეთებენ ხარშთავრისხვას და ნუ მუნიციპალიტეტიდან ადგილობრივი პროგრამით გაეწევათ შესაბამისად დახმარება მოსახლეობას. მოსავალს რაც შეეხება სტიქიის შედეგად ჩვენ მუნიციპალიტეტი ამას ვერ ვაფინანსებთ. სტიქიის შედეგად ავტობანის მონაკვეთზე ჩაინგრა ფერდობი, ჩამოიშალა მიწა. ქვეყნის მთავარ მაგისტრალზე გზის გაწმენდამდე გაჩერდა მოძრაობა და მრავალი საათის მანძილზე გადაადგილება შეზღუდული იყო.